სადახლოში სოფლის გასწვრივ საკმაოდ განიერ კალაპოტში წყალი გაზაფხულზე ჩნდება. სამაგიეროდ წელიწადის ყველა დროს არის აქ ნაკავი. ათწლეულებია მდინარე ბანორჩა მარნეულის მუნიციპალიტეტის სტიქიურ ნაგავსაყრელად არის ქცეული. Stikiuri ნაგავსაყრელი, სადაც ყველანაირი ნარჩენი ერთად გროვდება, არ გააქვთ და ანტისანიტარია სიტყვებს, წლების განმავლობაში იყო საქართველოს ნარჩენების მართვის პოლიტიკის, უბრალოდ ამ პოლიტიკის არარსებობის სახე. Საბჭოთა ადამიანი იღებდა ნაგავს და ყრიდა მდინარეში. Აი ეს მენტალობა ჯერ კიდე შემოგვჭა. Რა მოხდა მერე? მდინარე ადიდდება და წაიღებს და ამიტომ 26000 მდინარეს რო ვიძახით, ხო? ნახევარზე მეტი ჩვენთან არის დაბრუნებული. Прошу вас. Опа, подойдите мне. Вот. Ящики мало. И этот мусор тоже никто не убирает. Нету уборки. Нету. Уборщика нет. Ჩვენი დადგენილებით, ჩვენი კანონდებლობით მინიმუმ 200 მეტრი უნდა იყოს დაცილება თითოურნიდან. უცხოური 100 მეტრია. რატო? იმიტომ რომ შენ არ უნდა დაგეზაროს ურნამდე მიტანა, შენ დიდი ბანძილი არ უნდა გაიარო, შენთან ახლოს უნდა იყოს ურნა და ჩვენთან ძალიან ბევრ შემთხვევაში იმის გამო რომ ეს ურნები არ ყოფნის 500 მეტრშია, 900 კილომეტრშია, ნუ აი შორი შორს არის. და ეს წარმოქმნის უკვე ეგრეთ წოდებულ სტიქიურ ნაგავსაყრელებს, არალეგალურ ნაგავსაყრელებს, სპონტანურ ნაგავსაყრელებს, რაც გინდათ ის უწოდეთ ამას. Rato, იმიტომ რომ ადამიანს როცა ეს მისთვის კომფორტული არ არის, ის ცდილობს მოიცილოს ნაგავი, არანარჩე ნაგავი, მოიცილოს სადმე ახლოს და თუ ახლოს არის მდინარე ან რამე გაუკაცრელი ადგილი, იქ ურჩევნია დაბაროს. დღეს ქვეყანაში ნარჩენების მართვის პოლიტიკას გარემოს დაცვის სამინისტრო ქმნის და განსაზღვრავს. 2015 წელს საქართველოს შეიმუშავა ნარჩენების მართვის კოდექსი. ქვეყანას აქვს ნარჩენების მართვის სტრატეგიაც, რომელიც 2030 წლამდეა გაწერილი. არსებობს ნარჩენების მართვის ეროვნული გეგმაც. კანონმდებლობა ჩვენ ფაქტობრივად შეიძლება ითქვას მიღებული გვა და ვიღებთ. ახსნების დაწესში ცოტა მოვიკოჭლებთ რა. ხშირ შემთხვევაში ზოგადად ძალიან რთულია ახსნების დაწესში და ამ ახსნების დაწესში მარტო ადმინისტრაციას კი არ გულისხმობ. ახსნების დაწესში უნდა იყოს მოქალაქეებით ჩართული საზოგადოებაც უნდა იყოს. ქვეყნის სტრატეგიის მიხედვით 2030 წლისთვის ქაღალდის, პლასტმასის, მეტალის და მინის ნარჩენების სულ მცირე 80% უნდა გადამუშავდეს. მაგრამ ამისთვის ის საყოფაცხოვრებო ნარჩენისგან უნდა განცალკევდეს. ნარჩენების მართვის ენაზე ამას სეპარაცია ჰქვია. საქართველოში ეს ვალდებულება მუნიციპალიტეტებს აკისრიათ. ნაგავი არის ის, რასაც შენ გადააგდებ და არასოდეს არ გამოიყენებ. ნარჩენი არის ის, რასაც შენ შეეცდები მეორადად გამოიყენო. და ან გადაამუშაო, გადააკეთო. იქედან პროდუქცია მიიღო, ეს არის ნარჩენი. ძალიან დიდი განსხვავება. ჩვენ ჯერჯერობით მარტო ნაგავს უყურებთ. მთელი ჩვენი სისტემა ნარჩენების მართვის არის აგებული მარტო ერთ რამეზე. გამოვიტანოთ, მოვაცილოთ ნაგავი და სადღაც დავალაყოთ. 2013 წლამდე მუნიციპალიტეტებისთვის ნარჩენების შეგროვება და მისი ნაგავსაყრელამდე მიტანაც კი გამოწვევა იყო. ნაგავსაყრელების უმრავლესობა საზღვრებიც არ ჰქონდა. მათი მოვლა 2013 წლიდან საქართველოს ნარჩენების მართვის კომპანიას დაევალა. მაშინ კომპანიამ საქართველოს მასშტაბით 54 უკონტროლო ნაგავსაყრელი ჩაიბარა და შეძლების დაგვარად კეთილ მოაწყო. მათ შორის დუშეთის ნაგავსაყრელიც. აი ეს არის დაფარული, აი ღობის იქით რაც არის, ეს სუ ნარჩენია და დაპრესილი ნარჩენია და დაფარულია მიწით. ეს მუშა უჯრედია, რომელიც შიც ყოველდღურად შემოდის ნარჩენი. იქ იპრესება, ეს იზრდება, ეს ყოველდღურად იფარება მიწით და თანდათანობით იზრდება რესურსიც მცირდება. თუმცა ნარჩენების მართვის პოლიტიკის საბოლოო მიზანი ნაგავსაყრელების დახურვა და დაკონსერვება უნდა იყოს. ეს ეხება დუშეთის ნაგავსაყრელსაც.
ჩვენ უნდა შევამციროთ ნარჩენი, რომელიც უნდა გავიდეს ნაგავსაყრელზე მოცულობით. ჩვენ უნდა გავთვალოთ, ამიტომ უნდა დავიწყოთ განცალკევებული შეგროვება, ამიტომ უნდა გაჩნდეს ნაკადები, ამიტომ მუნიციპალიტეტს არ უნდა უღირდეს, რომ გაიტანოს, უბრალოდ რასაც შეაგროვებს ყველაფერი გაიტანოს, უნდა გამოაცალკეოს. ნარჩენების სეპარაცია სისტემურად დღეს საქართველოს ვერც ერთი ქალაქი ახერხებს, მათ შორის ვერც დედაქალაქი, თუ საპილოტე პროექტებს არ ჩავთვლით. ქვეყნის ნარჩენის 45% თბილისი გამოიმუშავებს, მისი მართვა თბილსერვის ჯგუფს აკისრია. 2022 წელს შემუშავებული სტრატეგიის მიხედვით თბილისი მალე დაიწყებს ნარჩენების სეპარაციას, მაგრამ მხოლოდ ორ ფრაქციად. დედაქალაქის ცენტრალურ ქუჩებზე მოხდება ორი კონტეინერის განთავსება. ერთი იქნება ორგანული სვერილ ნარჩენისთვის და მეორე მშრალი ნარჩენისთვის. ცალკე, რომელიც მოიცავს პლასტიკს, შუშას, რკინას, ქაღალდს. სხვა შემთხვევაში იყო შესაძლებობა, რომ ცალკე შუშა ყოფილიყო, ცალკე პლასტიკი, ცალკე რკინა და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს უფრო მეტ, როგორც საოპერაციო ხარჯებს, ისე თქვა პირველად ხარჯებს მოიცავდა და უფრო რთული მიღწევადი იქნებოდა ჩვენი მოსახლეობისთვის, დედაქალაქისთვის ამ სიახლის მიღება. ამიტომ შემუშავებული იქნა სტრატეგია, ყველაზე მარტივი, ასე თქვათ, იოლი სისტემა, რომელიც მოიცავს შერეული აღდგენადი ნარჩენის ერთად განთავსებას, რომელიც არის და სველის ერთად და გარეუბნებში ენამატება მესამე ურნა მწვანე ნარჩენისთვის, ეგრეთ წოდებული. დაახარისხებენ კი საქართველოში ნარჩენს, რა ვიცით მოქალაქეების ქცევის შესახებ. ბათუმსა და თბილისში ერთდროულად ჩატარდა ექსპერიმენტი. რამდენიმე უბანში მოქალაქეებს პლასტმასის ურნა იგდახვდათ, სადაც ისედაც ყოველდღიურად ყრიდნენ ნაგავს. ექსპერიმენტით გამოჩნდა, რომ მიუხედავად იმისა, რომ გგონია თითქოს საქართველოს მოსახლეობა არ არის მზად სეპარაციისთვის, თუ მათ დავუდგამთ ურნას სწორ ადგილას, მივაწოდებთ ინფორმაციას სწორად, ისინი მზად არიან აკვნენ ამ პროცესში და დაასეპარირონ სახლში და შემდგომ უკვე სეპარირებული ნარჩენი გამოიტანონ სახლიდან. ექსპერიმენტი მხოლოდ 15 ურნას მოიცავდა. ბათუმის მუნიციპალიტეტმა ეს რიცხვი 50-მდე გაზარდა. ურნების დამატებით კვირაში 50 კილომდე შეგროვებული პლასტმასის ნაცვლად 800 კილომდე პლასტმასა შეგროვდა. ეს გახდა კიდევ ერთი საფუძველი იმისთვის, რომ ბათუმს უფრო წინ გადაედგა ნაბიჯი და სველი და მშრალი ნარჩენების სეპარაციის მოდელისგან განსხვავებით უკვე პირდაპირ გადასულიყო 4 ტიპის სეპარაციაზე, ანუ 4 ფრაქციად სეპარაციაზე. ანუ ეს არის პლასტმასა, მუყაო, შუშა და უკვე შერეული საყოფაცხოვრებო ნარჩენი. ანუ 4 ურნის მოდელი არის ეს. მაგრამ სად მიდის შეგროვებული დახარისხებული ნარჩენი, ვინ იყენებს მას? სტიქიურად საქართველოში არსებობენ კომპანიები, რომლებიც დაინტერესებულები არიან პლასტმასის, მინის, ქაღალდის გადამუშავებით. გამაქ ოფისებიდან, სკოლებიდან, ასე დღეს რო ვართ ობიექტზე, ამნაირ ობიექტებიდან, ეს პლასტმასის ბოთლები. და სად? მიგვაქვს ქარხანაში. იგივეს ვერ ვიტყვით ნარჩენების იმ კატეგორიაზე, რომლებიც სახიფათო ნარჩენებად მიიჩნევა. კანონით საყოფაცხოვრებო ნარჩენებთან ერთად არ უნდა მოხდეს საბურავები, ზეთები, ელემენტები, ელექტრომოწყობილობები, ხმარებიდან ამოღებული სატრანსპორტო საშუალებები, ეგრეთ წოდებული დაშლილი ავტომობილების ნაწილები. მაგრამ ისინი დღეს ბევრგან ხვდება, მაგალითად მარნეულის ცენტრში, დინარის პირას. ჩემი თამად განვაცხადო რაღაც 4-5-ში ალბათ და შეიძლება უფრო მალეც ჩვენ ვერ ვნახავთ გარემოში საბურავს, იმიტომ რომ ფაქტობრივად მოხდება მისი ამოღება, ასე ვთქვათ, გარემოდან და ვერ და არ იქნება დამაბინძურებელი ასევე ზეთებზე, თავის პატრონი ყავ ყველას და ეს ნარჩენებს ამ ნაკადებს მოუვალ. გარემოს დაცვის მინისტრის მოადგილე გულისხმობს მწარმოებლის გაფართოებულ ვალდებულებას, შემოკლებით MGV ორგანიზაციებს, რომლებშიც მწარმოებელი კომპანიები ერთიანდებიან და ნარჩენის მოვლაზე პასუხისმგებლობას იღებენ. ეს საიმედო ცვლილებაა ნარჩენის მართვის პოლიტიკაში.
მივიღეთ უკვე 4 რეგლამენტი და მე-5 წატვირთული გვაქვს. ეს არის სწორედ ის ბატარეებზე თქვენ საუბრობთ, აკუმულატორები, ეს არის ელექტრონული ნარჩენები, ეს არის საბურავები, ნარჩენის ზეთები და ამას დაემატება ხოლმე ხმარებიდან ამოღებული მანქანები, ანუ ეს დაშლილები რომ არის და ძველი მანქანები დროა და ქუჩას აბეძურებს და ამას დაემატება კიდე მე-6 იქნება შეფუთვის ნარჩენები. ანუ ბაზარზე ვერ განათავსებ ერთ-ერთ პროდუქციას, თუ არ იქნება MGM ორგანიზაციის წევრი. Ministris Moadgiles imedi aqs rom soret mezarmeebis dainteresoba ikneba gadamamushavebeli satsarmoebis shekmnats. Es Keltaniani tsigni sakartvelos tsirkularuli ekonomikis strategia. Anu ra gamoi ra gamoikuliat, romel dakshi upro sainteresoa narchenebis gadamushavba, martivat ro vtkva. Da gamoqvetilia 14 dargi, sadat sainteresoa. Es aris sopris meuneoba, pirveli sheileba itkvas. Es ari სამთო მრეწველობა, ანუ ასე ვთქვათ, ის წიაღის მოპოვების მიმართულება, ეს არის სურსათ მიმართულება, ეს არის ენერგეტიკა და რაც თავარია MGB-ები, რაც მე ვისაუბრე, სადაც საინტერესო არის ცირკულარული ეკონომიკის დანერგვა. Სანამ სტრატეგია რეალობად იქცევა, საქართველოში დღესაც გამოწვევად რჩება დიდი ნაგავსაყრელები და ის თუ როგორ ზემოქმედებენ ისინი გარემოზე, ხალხზე, რომელიც იქვე ცხოვრობს. სამშენებლო ნარჩენში ჩვენ გვაქვს როგორც სახიფათო, ისევე არასახიფათო ნარჩენი. სახიფათოს გულისხმობ, რომ ჩვენ და სამწუხაროდ საღებავები, რომელიც საბჭოთა პერიოდში გამოიყენებოდა, მოიცავს დიდი რაოდენობით ტყვიას და ეს ნარჩენი უკვე ითვლება სახიფათოდ. სახიფათოდ ითვლება ასბესტის ნარჩენები, რომელიც დღესაც შეიძლება უკვე განთავსდეს და ცალკე უნდა იყოს გატანილი და მთელი საქართველო გადახურულია ასბესტის, ესე ვთქვათ, კრამიტებით, რაც მართლა სერიოზული პრობლემაა. მიუხედავად ბევრი მცდელობისა, განის ნაგავსაყრელი ოფიციალურად დახურულად ითვლებოდა. შემდეგ მისი დახურვა არ მომხდარა კლასიკურად, როგორც უნდა მომხდარიყო და ამიტომ ის დღემდე ბოლავს. Გდანში სამშენებლო და ინერტული ნარჩენის პოლიგონზე დღის განმავლობაში ათობით მანქანა ცვლის სამშენებლო ნარჩენს. ოფიციალურად პოლიგონი კეთილმოწყობილად ითვლება, მას თბილ სერვის ჯგუფი მართავს. ნარჩენების მართვის პოლიტიკაში სისტემური გამოწვევების კვალდაკვალ საქართველოში ჩნდება არაერთი მცირე საწარმო, რომელიც ნარჩენს მხოლოდ თავისი ინიციატივით ახარისხებს და გადაამუშავებს. ენე წლებია პლასტმასის ბოთლის სახურავებსა და გაფუჭებულ კაბელებს ნედლეულად იყენებს. მაგრამ ერთი თვის წინ საწარმომ უფრო მეტი ნარჩენის ჩაბარება დაიწყო. ნარჩენის სანაცვლოდ ის მოქალაქეებს ქულებს ჩუქნის. ეს ქულები შემდეგ გიგროვდებათ, ესე რომ ვთქვა, თქვენ ოთახში, იუზერზე და შეგიძლიათ გადაცვალოთ ისეთ საყოფაცხოვრებო ტექნიკაში, როგორიც არის მაგალითად მიქსერი, თმის საშრობი ფენი, ეგრეთ წოდებული ელექტროჩაიდანი. აი ელექტროჩაიდანში მაგალითად ღირებულება 70 ლარში ადგენს და 15 ქულის დაგროვების შემთხვევაში შეგიძლიათ რომ ფასდაკლებით იყიდოთ მაგალითად და ნაკლები გადაიხადოთ თანხა. ზეზვა ერთი წელია ტენეს საწარმოში მუშაობს და ეს სამსახურის შემთხვევით არაურჩევია. მას შემდეგ რაც გავიგე, რომ საქართველოში არსებობდა ესეთი კომპანია, რომელიც მეორადი ნარჩენებისგან ამზადებდა პროდუქციას, კონკრეტულად მეორადი ბოთლის ნარჩენებისგან უაკეთებ კაბელს, გამოგზავნეს CV და დაიწყე აქ მუშაობა. ამ საქმით ჩვენ წვლილი შეგვაქვს, რომ გარემო მცირედით მაინც გადავარჩინოთ და გავასუფთავოთ მეორადი ნარჩენებისგან.